ჯავახიშვილის ქუჩის პირველი ჩიხის მოსახლეობა სახლებში დაბინძურებული წყალი მოსდით. ადგილობრივების განცხადებით დიდი ხანია მოუგვარებელია აღნიშნული პრობლემა, რომელიც გამოწვეულია დაბინძურებული და დაზიანებული მილებით. Труба გატეხილია, როცა წყლის წყალი ჩამოდის, რო შეწყდება ეს დაგუბებული წყალსა იწვევს ტრუბაში და ლაფი მოდის მერე. ამაზე ყურადღებას არ გვაქცევენ. აღნიშნულ საკითხს გამოეხმაურნენ გაერთიანებული წყალმომარაგების მარნეულის სერვის ცენტრიდან. ჯავახიშვილის პირველ ჩიხში არსებულ ექვს ოჯახს ეს საკითხი დიდი ხანია აწუხებს, რადგან ისინი ფაქტობრივად ქუჩის ბოლოში ცხოვრობენ. აქ კი ჩაყრილია წყლის მილები, რომლითაც მთავრდება გაყვანილობა. ეს იწვევს მათ დაბინძურებას სხვადასხვა ნარჩენებით. საჭიროა მათი შეძლა ან გაწმენდა. ქუჩაზე კი დაწყებულია სასმელი წყლის მრიცხველების დამონტაჟების პროცესი. გაერთიანებული წყალმომარაგების მარნეულის სერვის ცენტრის წარმომადგენლები მოსახლეობას შეხვდნენ, გაეცნენ მათ მოთხოვნებს და დახმარებას დაპირდნენ. ადგილობრივები კი იმედოვნებენ, რომ პრობლემა მალე მოუგვარდებათ. დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში მარნეულის დემოკრატ ქალთა საზოგადოების წარმომადგენლებმა სამუშაო ხასიათის შეხვედრა გამართეს. შეხვედრაზე საუბარი მიმდინარეობდა სამწლიან პროგრამაზე, რომელიც სკოლამდელი აღსაზრდელების საგანმანათლებლო და სოციალური სერვისის განვითარებას მოიცავს. შეხვედრა დისკუსიის ფორმატში წარიმართა, სადაც მონაწილეობა მიიღეს საკრებულოს წევრებმა, მედია საშუალების წარმომადგენლებმა და დაინტერესებულმა მოქალაქეებმა. დემონდელ შეხვედრაზე მოიწვიეთ ის ადამიანები, ვისთვისაც სკოლამდელი აღსაზრდელების საკითხი მნიშვნელოვანია. წარმოვადგინეთ სოციალური პროგრამა და ასევე კონცეფციაც იმისა, თუ როგორ შეიძლება მუშაობა ჩვენი ერთობლივი ძალებით, იმისთვის, რომ მომავალი სამი წლის განმავლობაში რამე შედეგიანი ნაბიჯი იქნას გადადგმული. დაინტერესოა ის ფაქტი, რომ საკმაოდ აქტიურად არიან ჩართულები ამ საკითხთან დაკავშირებით ადგილობრივი თვითმმართველობის, არა სამთავრობო ორგანიზაციების და უბრალოდ აქტიური მოქალაქეებისგან ჩართულობა ძალიან მაღალი არის. ეს თემა, რომელზეც დღეს მიმდინარეობს საკითხის განხილვა, ანუ სკოლამდელი აღზრდის და აღზრდასთან დაკავშირებით, საკმაოდ პრობლემატურია მარნეულის მუნიციპალიტეტში. აქ ამ საკითხის გადაწყვეტასთან ძალიან დიდი ძალისხმევა არის საჭირო. ამისთვის საჭიროა მობილიზება, არა მარტო მუნიციპალიტეტის ძალისხმევა არ არის საკმარისი, ამიტომ სასიამოვნოა, რომ ჩართულობა მაღალი არის და იგეგმება სხვადასხვა აქტივობები, რომელიც საკითხის პრობლემის გადაჭრას ხელს შეუწყობს. ლტოლვილთა და განსახლების მინისტრის განმარტებით მთავრობამ უბინაოდ დარჩენილ მდევნილების პრობლემის მოსაგვარებლად ახალი კორპუსების აღება გადაწყვიტა. დავით დარახველის თქმით, ამ ეტაპზე 866 ოჯახს სიმბოლურ ფასად ერთხლარად საკუთრებაში ის ფართი გადაეცა, რომელიც დაკავებული ჰქონდათ, ხოლო 542 ოჯახი სამინისტრომ გრძელვადიანი საცხოვრებლით უზრუნველყო. სამინისტრომ გრძელვადიანი საცხოვრებლით უზრუნველყო 542 ოჯახი. აქედან 29 ოჯახი ინდივიდუალურად და მათ შორის 11 ოჯახი სოფლად. ამას ვამბობ ხაზგასმით, იმიტომ რომ სოფელში დევნილთათვის სახლის და მასთან ერთად საგამიდამო ნაკვეთის შეძენა ჩვენთვის არის პრიორიტეტი და მე მინდა ყველა რეგიონში მაცხოვრებელ დევნილს ბურჩიო, შეარჩიონ გონივრული ბუნებრივია ღირებულების ასეთი საცხოვრებელი და მიტოვებული გასაყიდი საგამიდამო ნაკვეთები და სახლები და ჩვენ ამ პროექტს გავაგრძელებთ. გამლი პერიოდში 876 ოჯახს საკუთრებაში გადაეცა სიმბოლურ ერთ ლარად ის ფართი, რომელიც მათ ჰქონდათ დაკავებული. 174 ოჯახს უკიდურესად გაჭირებულს გაეწია ფულადი ერთჯერადი დახმარება, ხოლო 71 ოჯახს სამინისტრო უხდის ბინის კირის გადასახადს. ლტოლვილთა და განსახლების მინისტრის განმარტებით ევროკავშირის დაფინანსებით უკვე შეიქმნა დევნილთა შემოსავლის წყაროს სააგენტო, სადაც უმუშევარი დევნილები რეგისტრაციას გაივლიან. აღნიშნული პროექტის განსახორციელებლად ევროკავშირმა 5 მილიონი ევრო, ხოლო მსოფლიოს ბანკმა 2 მილიონი დოლარი გამოყო. ეს თანხა იძულებით გადაადგილებული პირთა მიკრო და მცირე ბიზნესების დაფინანსებას და მათ დასაქმებას მოხმარდება. საჯარო სამართლის იურიდიული პირი დევნილთა შემოსავლის წყაროების სააგენტო ამჟამად არის ეტაპი
strategis, ჩამოყალიბების და სამოქმედო გეგმის გაწერის, რასაც ევროკავშირის გადაწყვეტილებით ახორციელებს ორი საერთაშორისო ორგანიზაცია. Ისინი ინტენსიურად მუშაობენ მინისტრის მოადგილესთან, ქალბატონ ჭავჭავაძესთან და უახლოეს მომავალში ჩვენ ფიქრობთ, რომ სექტემბრისათვის უკვე უნდა დაიწყოს პრაქტიკული საქმიანობა დევნილთა შემოსავლის წყაროებზე საქმიანობისა. ამ 5 მილიონი ევროს ევროკავშირისგან უნდა დაემატოს სავარაუდოდ 2 მილიონი დოლარი მსოფლიო ბანკის დაფინანსება ანალოგიური ხასიათის. Და მარტივად რომ ვთქვათ, ამ პროექტით უნდა დაფინანსდეს ის მიკრო და მცირე ბიზნეს პროექტები, რომელიც აქვთ ხელთ. დავით დარახველიძის განცხადებით, მაღალი შემოსავლის მქონე დევნილებს ფულადი დახმარება მოეხსნებათ. უწყების მონაცემებით საქართველოში 33,000 იძულებით გადაადგილებული პირია, რომელთა თვიური შემოსავალი 1500 ლარზე მეტ შეადგენს. დავით დარახველიძე აღნიშნავს, რომ სამინისტროს მიერ გამოყოფილი მაღალი შემოსავლის მქონე დევნილთა დახმარების თანხა ჯამში 13 მილიონს შეადგენს. მინისტრის თქმით, სამართლიანი იქნება, თუ მათ ეს დახმარება მოეხსნებათ და აღნიშნული რესურსი დევნილების ფულადი შემწეობის გაზრდას მოხმარდება. დავით დარახველიძე ვარაუდობს, რომ პარლამენტის საშემოდგომო სესიაზე დევნილთა საკითხები აუცილებლად გავადა მიღებული ცვლილებები ძალაში 2014 წლის 1 იანვრიდან შევა. 33,000 დევნილი არსებობს, ვისი ყოველთვიური შემოსავალიც არის 1500 ლარზე მეტი თვეში. 10,000-ზე მეტი დევნილი არსებობს, რომელთა შემოსავალი მერყეობს თვეში 20,000 ლარიდან 30,000 ლარის ფარგლებში. და უფრო სენსაციური ამბავი შემიძლია გითხრათ, 1800 დევნილი არსებობს, რომელთა შემოსავლები თვეში უფრო მეტია ვიდრე 40,000 ლარი და ისინი არიან ფიზიკური პირები, რომლებიც იბეგრებიან ქონების გადასახადით. მე ვფიქრობ, რომ ამის საწინააღმდეგო არგუმენტი ნამდვილად არ არსებობს და ფიქრობ, რომ უახლოეს მომავალში ეს მონაცემები, რა თქმა უნდა, ცნობილია ფინანსთა სამინისტროსათვის, ის არის შემოსავლების სამსახურის მონაცემები, ანუ ეს დევნილები არიან ისინი, ვის შესაღებად სხვადასხვა იურიდიული პირი ყოველთვიურად დეკლარაციაში მოიხსენიებს ამ დევნილებს და ისინი იბეგრებიან. რამდენადაც გასაოცარი არ უნდა იყოს, ყველა ამ დევნილს ემატება და ერიცხება ყოველთვიურად თვიურად ასევე 28 ლარი შემწეობა, რაც ბუნებრივია თქვენ სამართლიან ღიმილს და ქილიქს იწვევს. ეს რესურსი არის 13,000 ლარი თვეში და ჩემი წინადადება და პროექტით შევა ძალაში, რომ ეს 13 მილიონი ლარი არ უნდა და გაეცეს იმ დევნილებს და უნდა გადანაწილდეს, დაემატოს იმ რესურსს, რომლითაც დანარჩენი სხვა დევნილები ღებულობენ 28 ლარიან შემწეობას.